აქ უნდა მოვიდეს და აქ მისცემენ დასკვნას. ამ დასკვნაზე ხელს მოაწერს ამერიკელი, ბრიტანელი და ქართველი იურისტები. და აი ამას რო ადამიანს დააკავებ, სასამართლოშიც კი არ უნდა წასვლა, იმიტომ რომ მათ ჭირდებათ ეს, რომ სხვას დაუმტკიცონ ვიღაცას ოჯახს, ცოლს, მამას, პარტნიორს, რომ ესე მოხდა, მაგრამ აი გამამართლეს. და ეს ისეთი მტკიცე საბუთი იქნება, რომ ალბათ ვერასდროს რომ მსგავს ვერ გააკეთებდა და ვერ აიღებდა. აქ მხოლოდ იქნება სიმართლე. ამიტომაც ჩვენ ამას დავარქვით სიმართლის დრო და ეს დრო მოვიდა. რა იტყვი, როგორ განწყობაზე ხარ? ძალიან ბედნიერი ვარ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ, რომ მომეცით შანსი ვიყო თქვენს კომპანიაში, თქვენს გვერდით მხარი დაგიჭიროთ და გავაგრძელოთ თქვენთან თანამშრომლობა და რაც მინდა ვთქვა, რომ ძალიან.